sobie sa, môže sa mi byť, čirka sa stumrebo, môže sa mi byť, pa, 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 tým sem ho do tej lema urebo. Ez ariz bina numeri 13, me kotiko tolorajia, oram gada temis, tam kvali da, aj am sakšim schovrebi. Mogle, kask da gulit mi da da vitsko drevandeli, čemi monologi da, dana čen televizije, sút hrarom, rogor cikna, sapkulit kventvis modis. Tiak, tiak, kventvis modis. Aba čventan, iseti magali helpasebia, su zavkulia, su. Gadapuze, zavkulze, šemot gomaze, zamtu. Sankaz zaitu tashkenti jako, me mitaru premie bici, saha. Teli ame mi go, kolmi ate hili. Minda gizal, pati čemlo, telema kureblegorom, čuens kwe kanashi, kwelaz esegi motkhonati da, kwelaz magari kali aris, gzebis deda. Ho, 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 tpilishi kwelaz magari kali aris, gzebis deda. Algerat, algerat. Okay, me adamiani arme kulebaro, gzebis dedastan, ese akhlo kontaktchi ar ipos ra. Nu dgheshi randomi mejer maiz, 1 2 jer samjera. Aitsi amkhali reitingva. O. Mokleta. Chota khmama ksa chakhlechil metqoba, kho? Imito ro gushin vinerviule iseti ambavi gavige, ro khame tetrat gavatene ra. Martla zaan vinerviule da თან რა არის ეს ახლა რო უკვირდებით და გუშინა მთელი ღამე ფიქრობდი რომ ესეთი პროფესიონალი ადამიანები ამხელა გამოცდილებით რომ ნუ არ ვიცი წლებია მუშაობენ ტელეწამყვანათა ესეთი ლაფსუსი როგორ გაეპარ როგორ გაეპარ აი კიდე ასე ვერ მოდივარ აი დილიდან რო გავიგზე კიდე მაგაზე ფიქრობდი რომ როგორ გაემართათ თქო ეგეთი რაღაცა ანუ რომ მიხვდეთ რა რაში არის საქმე რა გუშინ გავრცელდა ინფორმაცია რომ კურიერის წამყვანებს სამსახურიდან უშვებენო კურიერის წამყვანებს სამსახურიდან უშვებენო რა. როგორი და რატო რის გამო პოზიტიური ინფორმაცია გაეპარათ რა. ქვეს ამოცდა რა მოხდა ადამიანები არის. მაგრამ რაგე პოზიტიურება ვერ გავიგე. რაგე პოზიტიურება ვერ გავიგე. ან რას გბაძავ რა გინდა. ჰა? რა გინდა ჩვენთან? ეს პოზიტიური გადაცემა, პოზიტიური წამყვანები ჩვენთან, სუნყლელობა, სუყაჩაღობა, რაც არის ყველაფერი შეგეთახება. არ შეგვეჩის რა ძალიან ხართ რა. მოგეთ რადგან ვაბობრო პოზიტიური გადაცემა თქო ამ გადაცემას ყავს ასევე მეორე წამყვანი სუპერ პოზიტიური ადამიანი ლევანიკა კოკორელიანი იგივე ფაქო. ო სალა. მოგესალმებით ლევანიკა კოკორელიანი რომელიც ეხმარები კონსტანტინეს მადლობა გაფორმების ნინიმ შენ ძალიან კარგად ხარ გაფორმებული. იმის აფორმებს ახდება. ჯერ ამას და ყავ არ გინდა? ძალიან უგემურია ძალიან. მას ასე სოფლიო ჩემპიონატი იწყება! სოფლიო ჩემპიონატი იწყება და მე მგონი უკვე ჩას, ჩემ ტანზე ჩას, რომელი გუნდი იქნება გამარჯვებული. პირდაპირ გეტყვით ორი გუნდი თამაშობს, ორი ნაკრები თამაშობს სოფლიო ჩემპიონატზე. იტალია და დანარჩენი. აი და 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 და. რაგენაო, გამენაღლება, რო არავინ არ მიშლის ხელს, ესე. მაგრამ საქართველოს ნაკრები ვერ მოხვდა. ვერ მოხვდა. ამჯერად. მაგრამ სამაგიეროდ 81-ი ავიღეთ თასი! აბრო, იყო ისე იმას თუ უყურ, ეხა რეალმა ფინალში როგორი თამაშა, ნახე რა ებიჩა. ეგ რა არის? შენ არ იცი 81-ი ჩვენ არ ვითამაშე. მოკლედ ესე კარი თქვი. ხო, ცოტა ხანი შევეშვათ ფეხბურთს, ამოისუნთქე, ამოისუნთქე, კაცო, სპორტსმენი ვიჭი ხარ, მაინც ადრე ფაქ ფეხბურთს თამაშობდა და გასახოთ ხო. თუ შემატკივრე, ა მოდი, მოდი, კერძო, კერძო. მერე გადაიწვა. მოკლედ ესეთი ამბავი მინდა გითხრა, რომ შეგახსენო რომ კაზანტიფი რო წარდება. კაზანტიფი, კაზანტიფი წარდება, ესე იგი ანაკლიაში და მე მაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ ქართველ გოგოებისთვისო შესვლა უფასო იქნებაო. მართლა? ხო, რა იყო? აი ხო, ვიცოდი, ყველაფერი კარგად მიდიოდა და ვიცოდი რაღაცა ჩააჯვდა ახლა. ეგ რა არის? უფასოდ ხო ექნება შესვლა და პლუს შესასვლელთან ექნებათ 99%-იანი ფასდაკლების ბარათი კუზანოვის კლინიკაში. ესე იგი შესვლამდე მე მიცემე, რაკე დაბრუნდი მოწესრიგდი და მერე შედი. ნინი, ნინის არ უნდა შევეკითხო კაცო, რომ შენ არაპირებ კაზანტიფზე წასვლა? არაპირებ წასვლა? არა, ისეთი ორი ვიზა გაქრო შენ არაპირებ. შენ დაიჯე შეგიძლია რომ ვიზო დაკალებით შეიყვანო ერთი ორი და ბაცო უვიზო დაკალებით ყავს მე ვიცი რომ უვიზიანი დაკალებით ხო მომარაგებული შე არა არა ძალიან კაი დაკალები ყავს მე არ მინდა რომ ახალი დიჯეები თავში თილო ხო ხდებით და მაგიტო აი არ მიდი თავში ჩრდილი კი გაქვს მარა ისე ნუ იზამრო ეს ვიზები იმ გასაცადამალო
მოკლედ ესე იგი სანამ შენ იქით იყავი და ფუსფუსები სამზარეულოში მოიცა მოიცა აიყო კაზანტები ძალიან გიხარია ბიჭებს ხო და კაცებს და მაგითო გამაჩერე არა მოიცა ხოდა კიდე გიხარია რომ ტარდება ხოლო ვისაც ყავთ მკაცრი შეყვარებულები და მკაცრი ცოლები სპეციალურად თქვენთვის სურამი 2014 ჰაელი ნაზუკი ნაცნარი ყველა ფერიგელი ყველა ფერი მოკეთ დანარჩენების ის კიდე კადატიპის კარი ღია აა და რასმა მოდის სანამ შენ იქით ფუსფუსებდი მე მონოლოგში ვახსენე თბილისში რომ გადათხრილია გზები და საშინელებები ხდება არა დამაჯერე არ ჯერა ას ახლა თბილისში გაკამკამებული გზა არის გაივლი არის ადგილები 2 მეტრი არის 2 მეტრი არის ჩვეულებრივად გაივლი შენი ძმი უნდა გაკაცნო მინა თბილისში ყველაზე სექსუალური და მოთხოვნადი სექსუალური და ვიცნობე ნუ გიჟინო ყველაზე გაგინეო და მილაკე მაგასთან სიტუაცია დოუშ დასწავლო მოკეთ ესე იგი რა ხდება და ჩვენ შემოგთავაზეთ ჩვენი ჟურნალისტი გავით გამოვიდა ესე გაისენ გამოისენა თბილისის ქალაქში და აღმოაჩინა ხუთი ყველაზე განსხვავებული იამკა როგორ ორმო ორმო ხო და თბილისის გზების ახლა ტოპ 5-ელს შემოგთავაზებთ გზებისას ოკეი ნახოთ ორმოები მაშასე მე ხუთი ადგილზე გავიდა ორმო სახელწოდებით წერეთლის ზღვა ეს ახლა გადავდივართ მე-4 ადგილზე. ეს არის აბაშიძის არტ ჰოლი. არტ ჰოლი. ეს რა არის? იცი რა? უბრალოდ იამაკი არა, ეს არტია. არტი ჰოლი, ანუ ესა იამკა, ანუ რატომ ვაკეშია, რა თქმა უნდა, ეს არის არტ. მასაც მე-3 ადგილი. ეს ასი ლამაზია რა, ეს რა. ხოთახანი მოდი, აი მე-3 ადგილი. პირველი არხის სახე. ეს არის მაგარ ადგილა. სლაგბაუმი აიწევა თუ არა მანქანა ვერაცდები რა მოკლედ რა. ხო, მე მეორე ადგილზე გავიდა. ეს არის ჩამოიხედე გენაცვალე. ლესელიძის ჩამოიხედე გენაცვალე. შემოიხედე გენაცვალე და არსებული ორმო ჩამოიხედე გენაცვალე. აქ თუ ჩარტკული არ გააქვს, შენ თბილისელი არ ხარ. შენ ხიკლის გემო არის. მაშასთან პირველ ადგილზე ამ ეტაპზე გავიდა ვაგზლის ტყუპები. ხო, კანჩერო. აი ეს ალბათ ძროლები კარგად ხდებიან ამ ყველაფერს. მოკლედ ესეთი იყო ტოპ 5-ეული ჩვენი თბილისის გზების. მასაც ჯორჯიან დრიმ სტუდიო პრეზენტ. ესე ხაია და ამის ძმაცკარი. 25 წამ ნახევარია და უკვე ხვდებით რომ აი ხავს რო უნდა მოეჭიდო. ხო ეს რა არაფერი არ აქვს რა არც დასასწრო და ბიჭო თვალებით რომ მიხვდებით რომ ესე და იქნებ ხახვი. აა ხან უნდა ვინერვიულა. აუგე აი ჩვენი განაცემის პირველი სტუმარის ჩვენს კარს მოუახლოდა. დათო როგორ ახარ დათო? კარგად, რომელი ხარ? მე ვარ პაკო. პაკო. აპლოდისმენტები თქვენს ამოთ. აა, გოგი ჩაიჩი. როგორ ახარ? მოდი. დავით გოგი ჩაიშვილი. ნინი გოგი ჩაიშვილი. ხო, გოგზადით, აბზანდი დავით. ესე იგი, მე როგორც მიხდები, მითხრეს სახლში მოვედი თქვენ, ხო? კი, ოჯახში. ეს ამას დავხოცავთ ხა ერთმანეთს. საჩუქარი უნდა მიიტანო პირველად როცა ხარ სახლში, ხო? სასურველია, სასურველი. რა კარგი ლურჯი ბალიშები ხონდა. მოკლედ ეს საჩუ ხო და ვის რომელს ნაბო. შეგიძლია მე. ოკეი, ვარგი. არგი, ماشي ფაქოს. ოკეი, გავხსნათ, ხო? აი, მოდი სანამ შენი ვაპარაკებ, თუ გინდა მე გავხსნა. აი, მიდი, ხა შენ. ვენერი ლურჯი ბალიშები ხონდა. იშდები ხოლმე ამ პროცესზე. ნინის იცნობდე დავით თუ არა? ნინის. ნინი გოგი ჩაიშვილი. რასლაბა. ხო, თავიდანვე იცოდე რომ შანსები არ გაქვს. მე მიგეთ ერთმა. მიხარო შენმა გვარმა. ხო, კარგად. მეგობრებო, რა მომენატრეს? დიდი ხანია. ეს მოგვენატრენ. შვენიერი ლურჯი ბალიშები გაგიწერეთ. ერთ-ერთი უყურებთ თქვენ მონოლოგს.
რაღაცე, ნუ იქ სასაცილო რა იყო, რა არისო სასაცილო, ეს ამის თქმა კი არ მინდა და უბრალოდ ეს რაღაცა სახლის სიტუაცია, რაღაცა გაქვთ შეცვლილი რა თითქოს. რაღაცა შენ ხარ მასპინ, ანუ ამ სახლში ვინ ერთმანეთის ვინ ახარ? აი ამ ოჯახში ახლა. ესე იგი მედანიანი ვარ, ჯოფრედ ბოიფრენდი. ეს ჩემი მაცხოვრებელია. დგმურია ეს? ხო, დგმური არის. რა ესე ჩემი აზრით, აი მეგობრებო, თქვენც ამ კუთხით რომ შეხედოთ რა. ესე იგი მასპინძელი არის კაცი, ქალი დგას DJ-ის პულტთან და კუხნაში არის კაცი. დოი. მერე იქნება ამინდე რომ ეს ახლა ჩემოდავდიო. ქართველობას არ გვართმევენო კიდე ვინმე. კაცი ვიცი მე კუხლაში დღეიდან. კანონია ეგ უკვე? არა, ნუ იღებენ. გაჩედი, გაჩედი. ან კარგად იცის ამ კანონი ასე. რა რაში მგონო? არა, ანუ მოსული პონტი იქნება რა უკვე. კაცი ხალი ხალი ჩანაცუს კაცმა, ხო. პონტიკოს რო უყურებ ჩვენ დიდი ხანების რო ერთად სუ მახსენდება აი ჩვენი დედების და მამების თაობის ფრაზა რა, რომ იტყვიან ხოლმე რომ ესეც კაია და ამის ძმაც კაია. ვარი ხოლმე როცა ვიღაცა დაძებიათ რომ ახასე რა კაი ვიცი. ესეც კაია. ესეც კაია და ამის ძმაც კაია. ის უფრო ნიჭიერი. ის ნიჭიერი. სხვა არის. მაინც ჩემი არის, იმიტომ რომ ერთად აი აღარ ვიმე. რამდენი პროექტის ავტორი ხარ, რამდენი წელია ამ სფეროში ხარ, ესე იგი ტელევიზიაში. და მარტო მაგას დაანებ, ერთადერთი იუმორისტი ხარ, რომელიც ლექციებს კითხულობს და დანარჩენი იუმორისტები მონოლოგს უძებს კითხულობთ. მე იუმორისტი არ ვარ, მაგრამ ვცდილობ, ვცდილობ რაღაცა. კიდე სხვა რჩები ამას. პირველი რაც მომწონს თქვენი, რაც ეს არის თვითკრიტიკა რა, ეს მოდი სერიოზულად ვიტყვი ერთ ერთ რამეზე დანარჩენს აღარ ვიტყვი. უბრალოდ მოვიხსნი ვა. და ვაფშე მოდი დაჯექი და რაღაცა სადღეგრძელო და თვითკრი არც ერთ სხვა გადაცემას პრინციპში არ აქვს თვითკრიტიკა თითქოს რა, რომ აი როცა შენ თავზე ხუმრობ, ბევრს მე მხოლოდ მე რეგაქ თითქოს რაღაცა მორალური უფლება რომ სხვა სხვასაც გაკრაკმილი და აჰა მონოლოგებს ძლივს კითხულობ. არა, მართალი არის, მაგრამ სიმართლე არის. დასაფასებელია რა ამას. დავით, ისე GDS-ში რა შეცვლეთ? შენ ვიცი რომ ნუ რაღაცა შენი მოსაზრება გექნება ხო? GDS-ში საერთოდ GDS-ში თუ ამ თქვენ გადაცემაში თუ? არა, ზოგადად GDS-ში რა შეცვლეთ? GDS მართალი რო გითხრათ, ახლა რაღაც მოგწოს, რაღაც არ მოგწოს. ვერ ვუყურე. შენი ხედვით. ერთ-ერთი მომეწონა შიგნიდან ნახე, შიგნიდან ვიყავი ჟიურის. ვერ ვუყურებ მართალი რო გითხრათ და GDS-ში რას შევცვლიდი? არ ვიცი, იმას შევცვლიდი, რა ქვია. თქვენი მონოლოგიდან გავიგერო რაღაცა ბევრი ხელფასი იყო. ბევრი ხელფასი შეცვლიდი? მაგას შევცვლიდი ჩვენ სასარგებლო. TV11-ის სასარგებლო მაგას მეკითხები. ეტა რა? რატო იცი რომ ეს პატარა ვარხები რო ვარ, ეს ერთმანეს გვერდით თუ არ დაუდექით რაღაცები ხან ვიჭიეთ, ხან რაღაცა, ნუ მაინც მართალია, სხვათაშორის მომავალი არის პატარა არხების ვიდრე დიდი არხების, რომლებიც თითქოს და დიდ და სულელურ პროექტებს აკეთებენ. აი აი თუ ესეც მე ვარ. ამ წერდაში კითხულობ ლექციებს. ლაიდენი არის ესეთი პატარა ქალაქი ჰოლანდიაში, სადაც არის ვებსტერის უნივერსიტეტი, ეს ამერიკული უნივერსიტეტია და ერთ-ერთი კამპუსი აქვს ჰოლანდიაში, ესეთი. მე და მაინტერესებს თვითონ ამ ლექციებს ტარიანში კითხულობ თუ ბონგი გავაზრდო. იმიტომ დაიწყო ამსტერდამში კითხულობ. ხო, და მე ყურში მითხეს მაინც გამოაიქშუტყაო. დავით ხორშა და ვინაკავს ყურში ვინა? ყურში ვინა? ბევრნი არიან, ვიგაცო. ზეციური ხმა. ზეციური ხმა. მოკეთა, ერთი ესეთი თამაში გვაქვს, რა? კი არ დაელოდა პასუხს ესე. გავარდა ეგრევე. ეს შუტკა ხო თქვა? დავიდა კურნა. ვიდი მეგისმე. გურულები, ხო იცი, გურულების ყველაზე მოკლე დახასიათება რა. მე ვარ გურული, ყველა მყავს გურული. არავინ არ მყავს არაგურული ნათესავი რა და ცოლი რომ მოვიყვანე, ეგ როცა მოვიყვანე ცოლად, წავიყვანე გურიაში, რომ აი აქედან ვარ, ეს არის ჩემი ფესვები და ასე შემდეგ. ყველაზე მოკლე დახასიათება გურულების რა არის ეგასგან, რომ რაღაც ძალიან თბილი ხალხია, ჩამეხუტნენ, მომეფერენ ყველაფერი, მაგრამ ესე იგი შეკითხვას დაგისვამენო და
ასუხს ასუხს არ ელოდებიანო და მეორე შეკითხვა აქვს დასმული. ჩემ ოღონდ ეს ჩემთვის ეს რაღაცა ბულებრივია. ჩვენ მეც ასე ვარ. ასე ვარ გაგი გარე. ხო არა ხო ეს შუტკა გამოვა ეს თქვა. არიანი დაკეთებდო. ვიტო უცხო მე უნდა თქვა და მეტი შეკითხვა რაღაცა. იმაზე არ შენზე არ არის. შეგიძლია მე ხა. გურული არ ახარ ხო შე? რაჭველი. რაჭველი? ყველანაირად. მე გვარით სომეხი მეგონა თავო. მე იმასაც იმასო მე მეუნეოდა თავო რა ესო ჯობიო გოგორელიანი, ლევანიკა გოგორელიანი თან. მე თავიდან იქი წავედი მე ჩენსავით, ნო. ერევან მე ხوار გაწდი. მაგრა გაწდი. ოკეო, კანონიზაც მინდა რომ გითხრა ორი სიტყვა, მომილოცონ. ავეზე ხოჩა. ასეთ სერიოზ რაღაცა სერიოზულ გადაცემაში მოვედი ასე ორები, ნუ რაღაცა ვიწყებ ხოლმე სერიოზულად. კავენზე ჩვენ ხო ადრე თამაშობდით, ასე ვწოდვილობდით, ყველაზე სუსტი წერტილი ჩვენი ნაკრების იყო კითხვა-პასუხი რა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია სხვა ენაზე კითხვა-პასუხის თამაშის ეს ხო ქართულად გასაგებია და კავენი არის ჩვენთვის სათავე, ანუ ჩვენ ყველანი კავენიდან მოდივართ და კავენი, თელი კავენის არსი ჩემთვის და ჩვენი მეგობრებისთვის არის კითხვა-პასუხი. იმიტომ რომ კითხვა-პასუხში თუ მაგარი ხარ, ესე იგი კარგი კავენში გიხარ და ქართველების კავენის ასპარეზობის ისტორიაში პირველად ამ ბიჭებმა მოიგეს კითხვა-პასუხის კონკურსი რუსულად და ეჭი შეგეპარა რაღაცა ხო არა მართლა მაგარია რა კითხვა-პასუხს რო იგებ საღოლ ანუ რო ხდება ესე რო დასვეს კითხვა რუსულად ხო რაღაცა რუსულად დასვეს კითხვა და შემოტყვი აქ რა ხდებოდა იცი რომ უნდა გადათარგმნო ეს რუსულიდან ქართულზე შემოყვილდები ანუ რა თქვა იცი ბიჭო რომ ესა და არა ეგ არა როგორ არაო ეგქვა რომ არა თქვა ხო კაი ეგქვა დავა ეხა ხო ჩხუბი მიდის ხა კაი ეგქვა ეხა მოვიფიქრო სასაცილო პასუხი მოვიფიქრე თქვა სასაცილო პასუხი ეხა გადავთარგმნოთ რუსულად გადავთარგმნოთ მიდი თქვი გავიდა სხვა კითხვა სხვა კითხვა თავიდა ფელფიტრო ფილმფიტრი ჩვენ ეგრე პირველ სეზონში ესე ჩხუბობდით ერთმანეთში რა და მე რა ვთქვით რომ ბიჭო ჩხუბი არ იყოს. ვსიო, მოვილაპარაკოთ მეორე სეზონში ჩხუბი არ იყოს, მაგრამ იყო რაპოდი ისე გადავთარგმნეთ და ეხა უნდა მოვიფიქროთ სასაცილო პასუხი ქართულად. მე რე იმ დაშვებით რომ ეს სასაცილო პასუხი უნდა გადათარგმნო რუსულად, მე რე ვიღაცას უნდა შეეტენო. ვიღაცა უნდა ითაოს პასუხი და ყველაზე ესეთი რა რომ ამოგიტივტივდება რაც მახსოვს. რაღაცაზე ვფიქრობთ, აი ესენ და უკვე 30 წამი გაქვს დრო და 30 წამიდან ალბათ არის გასული უკვე 23. და გაქვს უკვე 7 და ჯერ ქართულად თარგმნას ახლა მორჩი და უცებ შონზო. ზურა გაჩეჩილაძე, ჩვენი სასიქადულო საკრებულოს დეპუტატი. და უცებ თან მისი ენერგეტიკა ხო ვიცით არა ეს არის რა ქვია მისი ხმა ფარავს ხოლმე სხვების ხმას და უცებ ბიჭო ხახვი რაღაცაზე ამბობს რომ ხახვი და როგორი ხახვია ეს იცი რომ აქეთ რაღაცაზე ფიქრობ აქ მიშაბ შვილდაძე ესენი და რაღაცაზე ფიქრობ და აი აქიდან ხახვი და ხახვი აქ სადღაც 25 წამ ნახევარია და უკვე ხვდებით რომ აი ხავს რო უნდა მოეჭიდო ხო ეს რა არაფერი არ აქვს რა არც ეს სასაცილო და ბიჭო თვალებით რომ მიხვდები ერთმანეთს და იქნებ ხახვი და ბევრი თავი ხო არის ეს ერთად შეკუმშული ერთმანეთთან და ყველა თავი რომ მოტრიალდება ამისკენ და რა ხახვი? ოღონდ რა მეთქვი? და ისა რა ქვია? იხსენებს ამას. ბიჭო, დიტო კი არა, აუ ლევანი კი არა. ბიჭო, ბიოლოგებს რო შუტკა ქონდათ. ესე იგი ის იხსენებდა გასული სეზონი. შიდა საუნივერსიტეტო ჩემპიონატის ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტების მიერ შექმნილი კავენის გუნდის ერთ-ერთ ნომერს, სადაც ნიტო დიტოს, ნიტო ნეო, ჰქონდა ხუმრობა ხახვზე, რომელსაც ჰქონდა პოტენციალი, რომ გადათარგმნილიყო ამ შეკითხვაზე. სასაცილოდ, რათა ასხუთი, რა კაი დრო იყო ასხუთი? ასხუთი, რომ მეგონა არ მახსოვს.
რადიო 105, ესე თუ უყურებ ხოლმე ხა რადიო 105-ის შოუ რო არის იმედზე. შავარამის შოუ რო ვიყავს. ე უყურე ხო? რაღაცა იმის ირიქი თავიდან ისე ვიყავი, გულშემატკივრობდი და საერთოდ ის არის რა. ჩვენი მიდგომა რომ რაღაცა მტერია შენი ისა, სხვა შოუს ვინც აკეთებს ის შენი მტერია, რაღაცა აღარ არის უკვე და. კარგი, თამაში მინდა რა, შემოგთავაზოთ. მე მიგეთ. ყომარი. ყომარი. სასაცილო ყომარი არის ესეთი რა. მოკლედ, აქ არის 12 იუმორისტის ფოტო. საქართველოს 12 იუმორისტი ყავს საქართველოს. 12. იქ ის იუმორისტი. ანუ 4 და კიდე ვიღაცები არ არის. 12 იუმორისტი აქ ეჩენ ყავს ფოტოზე. აქ არის 12. ფაქოს. ქართველი ერთი წა. ვიცი, ჯერ თამაშის წესი რა არის? თამაშის წესი არის ესეთ ძალიან მარტივი რაღაც. ეს უნდა აიღო. დაიდო თავზე 12-ვე? ა? არა, ერთს. ჯერ თან მიმდევრობით და ერთსაც აიღებს პირობით და დავიდე თავზე და ვინ არის იუმორისტი, ეს უნდა ამიხსნას მე ფაქომ, ხელები წაუბრით როგორც გინდა, უნდა მიმახვედროს რა. ეს თავზე ისე უნდა დაიდო, რომ ფაქომ დაინახო? ფაქო ხედავს ყველა ვარიანტს, შენ არ უნდა დაინახო. ან, ა? წები, რომ ფაქო ისნეს. ოკეი. და შენ გაგული ცოტა ხანი ისაუბრეთ აუტული თამაში არის. მე 45 წუთი გაქვს, რომ 45 წამში უნდა შეეცადოთ რა შეიძლება. რაღაცა იუმორისტი სიტყვაში. გამოიწვი. ესეთია თამაში. 45 წუთი გაქვს და 45 წამი. ან მინიშემები ყველანაირი არ შეიძლება. რა შეიძლება სახელი გვარის, თქმა იმენა სახელი და გვარის. არწმუნებული ხარ? ანუ მაგალითად ამის ფრაზა რო უთხრა, ამე ეგრევე ეგ შეიძლება. თავარია რომ მიახარე 45 წამში რამდენს გამოიწვი შენ და მე რამდენს გამოიწვი. წავიდა ზადო არ? ერთადერთი პრობლემა ერთადერთი პრობლემა რაც შეიძლება აქ იყოს, რომ ამ სურათზე შეიძლება ამოვიდეს ისეთი იუმორისტი, ან ისეთი, ან იუმორისტთა ისეთი ჯგუფი, რომელთა მიმართაც მათ სახელს და გვარს და ისეც არ ვამბობთ. აა, სახელს და გვარს არ ვამბობთ. აი მათი სურათი დაახვაც არის. ماشي წინ და მე აი ეს არის ვარმინდა შემდეგი არაერთი არაერთია ეგეც როგორ არა მაგაზე უნდა თქვა შემდეგი შემდეგი შემოს შემდეგი მოს მოსულა ხო სხვა გამოსავალი არ არის და ნახე შემდეგს რო ვიტყვი შეიძლება მიხვდე აა აი ეხლა გამიდი ეგრე გეთქვა თავი ოკეი ერთი წავი ესე იგი პირველი ვინ არის პირველი ხარ შენ წე და მეძინელი? არა, მე შენ მიხსნი მე. ხო, შენ უნდა ესე იგი მე უნდა ავწიო თო და შენ რას აკეთებ? მე აქ დრო მაქვს დანიშნული. დრო არ დანიშნული. 45 წელი. არ არის ადვილი საქმე ეს. ესე იგი. არა, იცი რა. თუ იმ ტიპს გიხსნის, ვინც შენ არ მოგწოს ფაქო, მაგაზეც შეგიძლია შემდეგი. შემდეგი. ხვდები რომ ეს არის ვიზეც გეუბნება, მაგრამ არ გინდა სახელი და გვარი. ებილი გგონი ვარ. დავიდა 3 2 1 ჩაისო დრო. ეგ იგი რა ვიდო. ეგარი. ახლა უნდა ვინები უნდა. ახლა უნდა. არ მინდა ეგა. შემდეგი შემდეგი. აა ეს არა ყველა ყოველდღიური აბები. ვასტიკო ძა. ანადვილი თო ეს ადვილი გამოვიდა. ისა იმონა ვაკეთებ იმის რა ეს ყალი გამოვიდა. დათო როსტომაში. აა ეგარი. ბრავო. ეი. ვაი მე. არა არა მე. მორჩა დრო. მორჩა დრო. 45 წამი გამოიწურა. სამი გამოიწურა ორი. ხო, წა. რასაკეთებს ხა? აბა, რა გამოიწურა? არა, ეს კი ის ხო, რა კი ის ეგრე? კი თუ არა? კი, ხალხი ყურის კი. ვინც ეხლა? კი ვილავასიკ. ვინც ეხლა გადმორთო GDE? და ამ დროს რა ხდება? მე მიჭირავს რაღაცა და ამ დროს ამას უყურებ და ხოლმე ისიც ხო ჩას რა გიჭირა. რა უცნაურ თამაშს თამაშობენ. ოკეი, ახლა შენი დროა. იცხას რო ელოდი. გადმორთო ეგ. მოიცადე ერთი წამი, ერთი წამი ხსნა? ახლა რამდენი იყო ესაც ძმაო? ეს იყო 3. 3 გამოიცნო. 3 გამოიცნო ფაქო. და მე თუ გამოვიცანი მეტი რა?
შენ რა აი ერთი ამბავი მაქვს რა ეს ერთი ბალიში მაჩუკეთ ოკეი და თქვენგან სახსოვრად დამჭირდა ერთი ბალიში უეჭო როგორ ეს ეგ არ ვარ გა ეს არის კარგი არა მე იმენა ეს სო ძალიან კარგი სო თავი დავიწყოთ წავიდა დრო შემდეგ ვერ მიხდი კი ვალი ჯავახში ერთი ხო ჩამეთვალა მე რო თქვა შეიძლება მე ორი სააკაშვილის პაროდისტი ერთ-ერთი აქციონ გიორგი სამი აგერ რო იყო და სანამე შოუ დაიწყებოდა რომ ხალხი დაგმუხტა და მოგმართა ენერგიით ჩემი სეხნია ჩემი სეხნია ეგან რო ვახსენეთ რომ 105 ის შოუ რო არის მიზნები იმის ამყვანი. ძო, დრო ამოიწურა 45 წამი. 4 გამოიცანი მე. მალიში წავიდე და დავა. ექსპერიმენტის ნაწილი ხარ სიცოცხლე. ხარ რაღაცა ცდის პირი ხარ და ეხლა რა გავუკეთოთ, იცი? მოკლეს შეჭრილი ძმებია. ორი ყური. სერიოზულად ვიუძღებ თუ რაღაცა. არა, ვიხუმროსავით თუ რაღაცა. არა, ვიხუმრობა რო შეგძლება. მაგალითად, ხავ ძალიან დაჩაგრული ვიდეო. რატო? რაღაცა არ ვიცი, ჯუშისი თამაშ გარეთ არის თითქოს და ან მოდი ნინი, მოდი ნატილი გახდეს, ან მოდი მოგვარეს გაგაცნო. და მეგორე არ მოხვედი. ვაიმე ნინი მოდი. ნინი მოდი. აუ ეხლა მოდი. მოდი. მოგცა. ეს ბალიკი მაინც ჩემია. შეიძლება დამჯდარი ვერ ვიცნო. გოგი ჩაიშვილების, ესე იგი ერთ-ერთი ლამაზი წარმომადგენელი. ხო ის გოგი ჩაიშვილებს საერთოდ ლამაზი ქალები ყავთ? ხო. და ერთ-ერთი მათ შორის არის ნინი, ნინის და მამამისი. მამამისი განსაკუთრებული. რა უნდა გთხო? მე ну, ჩამოვთვალოთ რამდენი რამე გაქვს გაკეთებული საქართველოსში ტელეპროექტი. ერთად ჯერ მოდი ჩამოვთვალოთ რომელ გვარში ვის უფრო მეტი ცნობილი წარმომადგენელი გვყავს ახლა აი მედანილია. აი, რა შეგვეტრება ჩვენ? გოგორელიანე? გოგორელიანი, მე. ნოდა გოგორელიანი. ხიბულის მე შეხტეს მეკარე იყო ერთ ვებ გოგორელიანი. ვებ ხია გოგორელიანი. აი, ორი. ეს ორი. მე. ეს რუსთავიერში ხო ვიყავ ეგაც იდეა. თვითონ დიდიეს, თვითონ დიდიეს. მოკი, ჩემსკენ ორი. ორი გოგორელიანი არის ცნობილი, რა кай ბალიში. ჩემთან თაზო თოლორაია, ბიძა ჩემი. თაზო თოლორაია. კოტე თოლორაია, მსახიობი. კოტე თოლორაია. ისი мама. გუამა. შენი ძმა ერთ დროს, ხო? რა დღეს ვერ მოვიდა. რაღაც თოლორაა, შენც გოტიკო თოლორაა. 4 თოლორაა. 4 თოლორაა. 4 თოლორაა. ნინი, დაიწყე. ა თაკო თოლორაია, თავი დროზე ბასტი ბუბუიო. იო. რას, რას, რა. ბასტი უბუს ყველაზე ნაკლებად უხდება. იო. იო. აა, იო. ბასტი უბუ მერდა. იო. მაშინ რა. აუ და მე ხუთი. არა, ჯიგარი ხარ, შენ მაგე. ტრესენი აყრიანე შემოგე. და მართალი. ხუთი, ხო? ხუთი. ეხა უყურე, ეს რამდენი? 4 ვარ, ჩო, ჩემი ძმა არ მითქვა. ხო იცნო, ხო იცნო. 4 როგორ არის? 2 არის, ხო, ხო. ცნა, 2-ც არის, ხო. 2-იო, 2-ც არის. ვეფხია კაი, მაგრამ. შინა არის. 2 იყო, კაი, 2 ჩავთვალე. 2 5. ეხა უყურე, ნინი, დაიწყე. თუ დაიწყებს და გავაგრძელო. დაიწყე, მე და მე მგონი რომ ჩემი მოშველება აღარ დაგჭირდება, რომ პროსტო თავარი 5-ს ავწდე. კაი. 5-ს ვიტყვით ყველამ. დავასახელოთ სახელები თუ ისედაც ვითვლებით. თქვენი ვითვლებით 2, 2. შეშვილი, ნინი, ნანუკა, გიორგი, აკაკი. მოვიგეთ, ხო? 5-ია. აკაკი? 5-ია? აკაკი. აკაკი, ბასტი ბუბუ იო. ბასტი ბუბუ იო. აკაკი გოგო. ბასტი ბუბუ იო. აკაკი. არა, ძი არის უკვე როგორ მოიგეთ? თუ 5-5 ზე ვართ, როგორ მოიგეთ?
ნინი ესე იგი ვის სასახელებ სადაც იმ გვარში სადაც ყავს ფილიპე გოგიჩაიშვილი ვინ ან დათო ან მამაშენი თქვი კი კი მამაშენი თქვი ხო თუ კიდე კიდევ ხუთი ხუთი გამოვიდა 6 ეს არის მე 6 ფილიპე გოგიჩაიშვილი ან პირველი ადგილი მეორე ადგილი და აჰა რაღაცას მეუნებიან ყურში სულ აფარე თვალებზეო ა თვალებზე ასაფარებს ვერ ვნახულო აფარე თვალებზე მე უნდა რაღაცა ამ გადაცემაში სტუმრობა მომავალ სტუმრებს პოტენციურ სტუმრებს მინდა უთხრა რომ ესე ადვილად როგორც მე დავთანხმდი არ დათანხმდი რაღაც ექსპერიმენტის ნაწილი ხარ სისკოს ხარ რაღაცა ცდის პირი რო არის ხო იცი ცდის პირი ხარ და ეხლა რა გავუკეთოთ იცი მეცარვიცი ყოი სტუმარი არის როგორ ეხوارია ფორმატებში რაღაცა იცი რა პროფილში რომ მიდიხარ რაღაცა როგორ გაიცანით ერთმანეთს და მოგვიყევით თქვენი სიყვარულის ისტორია რაღაცა და იცი უცი რომ ეხლა რა ვქრა ვქნათ იცი ხა არა ბიჭო ეგ ცუდია მოდი რამე უფრო სასტი შეგიძლია თვალებზე რა იხვიოთ თვითონ რა ის ამ მიდი ორივე თვალებზე ნინი მიშველე ნინი ყველაფერი არის მოიწონე მე და მე რა ოკე თერცამი ხო მე და ასევე ძალიან უცნაურია ეხლა ვინც გადმორთო იმათ რა ხდებაო ხო რა ხდებაო არავინ არის საფრთხე არ გიდა სტუმარი არ გიდათ რომ გამოჩნდეს ვინა აი რომ გადმორთო ეხლა იცი რა ისე ვიღაცა ყოლია დავით ბატონო, ჩვენ შემოგვიერთა ერთი ადამიანი. ხო არ დაიძაბე, ხო არ დაიძაბე. ძალიან დაიძაბე. ადამიანი შემოგვიერთა, რომელიც ვაი მე სხვათაშორის ადამიანი არა მარტო შემოგვიერთა. არამედ ჩაახვეს. და უნდა გამოიცნო ვინ არის ეს ადამიანი, როგორ შეიძლება შეეხო? კითხები შეიძლება დავსვა? არ ხმა არ უნდა მოიხს, არა. ისე. აბა როგორ უნდა გამოიცნო? აი შეიძლება ექსპერიმენტია. აი თავზე მიდევს, სურათი მიდევს თავზე. ხო და აუხსენი შენ. კითხები არ შეიძლება? შეიძლება რომ შეეხო ხელით. ა ხელი შევე. კი. შენგან მარცხნივ. შენგან მარცხნივ. ეს ინია. მარჯვნივ. მარჯვნივ. შენგან მარჯვნივ. მე აი ბალიშია. მიმიყვა? კი, აი. მიდი, მიდი. ეს კუნთებია. აი ნავარჯიშები კუნთებია. ეს გოგო არ არის. რაიც, მაგრამ როგორ ვიყო? არა, ისეთი კუნთები აქვს რომ რომც გოგო იყოს. სხვა ნაწილებისკენ აზრი არ აქვს ასვლას. ეხლა ეს შესაძლებლობა რომ გამომეყენები. მოიცადე. მოკლედ შეჭრილი თმები აქვს. ორი ყური. მაგრამ რაღაცა ისეთი ყურები აქვს რომ მუსიკალურ სფეროში და კონდეს პრობლემები. ვითო? მოგლეთ. აბა ეხლა მოიხსენე. კარგი ნაკაჩავები და. ხო გითხარ? გამარჯობა მეიზე. ესე იგი, აი ვერ ვიცი ესე იგი. პროფილში რომ ერთმანეთს ახვედრებენ ხოლმე ჩვენ ეგრეთ შეგვახვედრებს. ეს აგვინდა და დაგვიდ, მაგრამ ნინი ხო ზის და არ დაგვიდა. ტები ბრალია. ისა და ადებს მუსიკა იმას. ეს რაღაცა საჩუქრის. ილო მიუხვდი ესე იგი რა. ეს ბურთი რა. მაგრამ ეს არის. ესეთი ბურთი არ არის სხვა მეორე. ხო, რაღაცა ბრაზილის ხოლმე ჩემს დამწარე ბურთი. გამრავდი თქვენ. ნახე რაღაცა ეს ნე. მატება, მატება, მატება. ოჯახში. ილო როგორ ახარ? გამიხარდა შენ ინახე. კარგი, რაღაცა დასვენებული კარგი. ის ნებს აწყობს, რას დადის, რაში ასაქმე. გიტარა და ჩხარიკაში. ა, გიტარა მე არა იმედია. გიტარა შენ თან. მე მაქვს ესეთი თამაში. აბა. თამაში დარსი არის ასეთი. ნებისმიერ რაღაცას მეუნები, ნებისმიერ რაღაცას მეუნებით, ნებისმიერ ვიღაცა. უბრალოდ ვიცოდე და ვუკრავ. სერიოზულად მიუძღეთ თუ რაღაცა? არა, არ ვიხუმროსავი თუ რაღაცა. არა. გავქნათ გო. უბრალოდ არ შეგძლებ. ვიდი აი ილურ დაიწნე ნებისმიერ სიმღერა ვიცა. კარგი, ეს წითელი ზღვა შავიცა. წითელი ზღვა შავიცა და თეთრი აფრები. ხო. თეთრი აფრები. ეს მელოდი და აფრები ინგერე. ხო. შე, ჩამეთვალე. ჩამეთვალე. მაშინი სიმღერა. ჰა? მაკარენა. რამე. Boys, boys, boys.
ოკეი. ბრავო. კიდე. აბა დარბაზიდან ერთი. აბა რაო? ა? განგამ სტაილი. განგამ სტაილი. შეფოთი შეგიძლია. მოდი მოვიფიქროთ განგამ სტაილი როგორ დაუყვა. მე მე ჩაუჭდი და ეგარი ეგარი ნანა ის რო არის რა ქვია Lion King-ის ის რო არის სიმღერა ხო იცი ბავშვებს რო უყვართ The lion sleeps tonight არა იცი აგენი აი შენი მღერ ვერიკო ტურაშვილი, ნინო ძოწენიძე, გენაცვალი, ქეთევანი, ორჯო ნიკიძე, აგერ, ჩიმინათია დუმბაზე. როგორები პროექტი 1-1-დან, როგორც იქნა გვესტუმრე, როგორ ხართ? კარგად. მინდა გითხრათ რომ კარგად. მადლობა. ნინი გითხრათ რომ ფანტასტიკურად გამოიყურებით. ნინი დიასახლისია, როგორც მივხვდი. ნინი კი ოჯახის დიასახლისია რა ის. ვიცით მოეწონა შენ ხმარს. როგორ ვაკეთე? კი, ძალიან. არა, მე ყველაზე ძალიან ეს იგი მომეწონა რა. ყველაზე ძალიან მომეწონა. ყველაზე ძალიან მომეწონა ეკალმამალაძე რო გააკეთე. ო, ეკალმამალაძე რო გააკეთე ძალიან მაგარია. მართლა ძალიან მაგარია. ეკამ, ხო? ხო? დიდი წარმატება. ა, თუ ჯენიფერ ლოპესი. როგორია სპორტა როგორ მაინტერესებს ძალიან რა. თუ ქონია ჩემ. მე ვარ მოჭადრაკე ყოფილი. მართლა. მართლა, რა მაგარია. გონება გახსნია. შენ ნინა შვენივრად. შვენივრად. რომელთან? რომელ სპორტისთან? აა, ყველაფერი. უნივერსალური ვარ. უნივერსალური. ფეხბურთი გითამაშია თუ? ამშობაში კი. ხო. სოფლიო ჩემპიონატი მოდის, ახლა ფეხბურთის ცოდნა არის აუცილებელი. ეხა ხუნა რა არის? ვინმე სხვა გულშემატკივრობთ? მე ჰოლანდიას. ჰოლანდიას? ო, თქვენ ოიგეთ ჯეკპოტი. გაჩენები ვიღაც გულშემატკივრობს კიდე. ჩვენ ესპანეთს. ო, მე თუ ჩემო. ხო. ორივე, ხო. ჰოლანდია და ესპანეთი მოგვიყრა. ჰოლანდია, ესპანეთი, მოგვიყრა. ჰოლანდია. მეტოლანდია. ის გადაგვიშირდა. ესე ჩავიცოთ. ნახე. უნდა ჩავიცოთ. ესეთი რაღაცა მოგივზადეთ რა. თამაში, ესე იგი, ჰოლანდია, ესპანეთი. ამაი ანუ თამაშობთ ფეგურს? ეხა აქ სად ითამაშობთ ფეგურს? ხო, ესე ხო არაფერი არ ჩანს, მაგრამ თამაშობთ. მაგრამ თამაშობთ. და ცოტა უცნაურად თამაშობთ ფეგურს. ანუ არა ისე სტანდარტულად რა, რა, ეგ ჩაუდეკ, ჩამოუდეკი და როგორ თამაშობთ, ამას აგიხსნით, ესე იგი, რამდენიმე წამში, მას შემდეგ, როდესაც აქ ამ სტუდიაში ამ ოჯახში გაჩდება ფეხბურთის მოედანი. ვერ გაჩდება? ხო. ვერ გაჩდება? 1 2 3 წავიდა. ბაჭასე მათიცებულო ტელემაყურებლებო, ძვირფასო სტუმრებო, ტელეკომპანია GDS-ის ეთერში ექსკლუზიურად ბინა ნომერ 18-ში თქვენ გეკნება შანსი რომ თელი ზაფხულის განმავლობაში თვალყურიადენოთ ყველაზე რეიტინგული სპორტის სახეობის ყველაზე რეიტინგულ ჩემპიონატს სოფლიო 2014 აი აქედან აიღებს სტარტს გამარჯვებული გუნდი გახდება რა თქმა უნდა ჩემპიონი იმ მატჩისა რომელსაც შემოგთავაზებთ ახლა კი ყურადღებით პირველი ჩემპიონატი უბრალოდ ჩემპიონატის პირველი თამაში იწყება ესპანეთი რა თქმა უნდა ჰოლანდიის ცინა აღდეს. ალამ, მოიშალოთ, ოიგეთ. ამასაც.
ესე ვარდნებს ფეხებში არ ვარდ. ივის ივის ნების მოხაშოს. დედა ეს რამე არ ვარ. ავიჩიოთ 50-იანი თუ არა 50-იანი. გერბი თუ 50-იანი. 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 ბურთი თუ კარი? ბურთი. კარი აიჩიოთ. საითაც ვარ. კარი. ჩვენი. აკეთა კარი. ნაშასე ვიწერ სასპენზე ვიწერ თამაში. ჩვენი კარში არ უნდა გაგვიდოთ. ჩვენია ბურთი. ჰა. აი სადე. ერთი ტოლი ესპანეთის სასარგებლო. ესე თქვენი წერ. 3 2 1 ბრავო. ანგარიშია 1-1. 1-1. ნახევარი წუთი არის დარჩენილი პირველ ტაიმის დამთავრებაზე. მე დაასოდა თუ არა. აი მე. ავიდა? ხო, გამოუშაკეთო. მე ვიწყებდი კეთო. გამოდი. დაიწყო. მიდი კეთო და ცოლანდია არ დათო ესპანეთის ნაკრებმა ჩეკმაში მოწვევა უნდა პატარა ცრუ მოწვევა უნდა ეს რო აქტიურობდეს რომელიღაცი შეცლა თამაში ხა მერეა თავისი დავარდა ხო არავის დაუდგა ბაჭაზე, ატიცებულო ტელემაყურებლებო, გულფასო სტუმრებო. მორჩა, მევანდელი ჩვენი შეხვედრა ესპანეთის გუნდის სასარგებლოდ. მე პროექტში 1-1 გისურვებს წარმატებას და გამარჯვებას. ხო, იტალიის გულშემატკივრები მე და იკრიბებით იტალიის გულშემატკივრებს ბარაკოში. რათა უგულშემატკივრო იტალიას, ეს კი მოიგო ესპანეთის ნაკრებმა. ო! ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ნადია თუმანე, ვერიკო თურაშვილი, ნინო ზოტენიძე და ქედი ოჯონიკიძე. ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გემჩვიდობებით ისურვებს სასიამოვნოდ გაატარეთ ეს ძველი დაკვირვება ჩვენთან ერთად.